გამარჯობა, მე ლიკა ტუხაშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი სტუმარი კი რუსუდან ჩალაძეა. რომ მიიყვანეთ მასწავლებლობამდე? ქიმიის დიდმა სიყვარულმა, საგანს რომელსაც მე ვასწავლი და ასევე ძალიან დიდმა სიყვარულმა ბავშვების მიმართ, უზომოდ დიდმა სიყვარულმა, ჩემთვის ეს არის ენერგიის უშრედი წყარო ბავშვები. ძალიან ძალიან დიდ ძალას მატებენ ყოველთვის და მუხტავენ ყოველთვის დადებით. რომ არა ეს პროფესია, რას აირჩევდით? მარა ეს პროფესია, აუცილებლად ვიქნებოდი ალბათ იურისტი. ძალიან მიყვარს სამართლიანობა ყველაფერში და ყოველთვის და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იურისტი ვიქნებოდი. რომელი საგანი არ გიყვარდათ ბავშვობაში? რთული ჩემთვის იყო ისტორია. ძალიან არ მიყვარდა ისტორიის სწავლა, იმიტომ რომ ძალიან არ მიყვარდა ბევრი რაღაც თეორიის სწავლა და მithumetes თარიღების დამახსოვრება და დაზეპირება. აი, დაზეპირება იყო უმთავრესი, რის გამოც ყველაზე მეტად არ მიყვარდა ეს საგანი. გაგვიმხილეთ თქვენი ჰობი. ჰობი ბევრი მაქვს. ყველაზე უფრო მეტად გამოვარჩევდი ალბათ უფრო რაც პროფესიულ დონეზეც გამომდის ცეკვა და სიმღერა, რაც ორი ეს ყველაზე ისეთი უფრო რომელშიც მეტად დრო დამითმია და მეტი დრო გამიტარებია ამ ჰობისთვის. რა ან ვინ არის თქვენს ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი? ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის და ჩემ ცხოვრებაში არიან ჩემი შვილები და ჩემი ოჯახი. რა თვისებას აფასებთ ყველაზე მეტად ადამიანში? სამართლიანობა, ერთგულება და პირდაპირობა. ეს არის რაც ყველაზე მეტად მიყვარს. საყვარელი და გამორჩეული დღე თქვენს ცხოვრებაში? გული დღე ჩემს ცხოვრებაში ალბათ ისევ ჩემ ოჯახთან არის დაკავშირებული. ბევრი გამორჩეული დღე მქონია ჩემს ცხოვრებაში, ძალიან რთული ერთის ამორჩევა, მაგრამ ალბათ ყველაზე მეტად გამორჩეული იყო ჩემი და ჩემი შვილის პირველი შეხვედრა. ამას გამოვარჩევდი ალბათ, რომელიც ყველაფერს გადაწონის. რომელ ქვეყანაში კიდათ მოგზაურობა ყველაზე მეტად? რომელ ქვეყანაში მინდა ყველაზე მეტად მოგზაურობა? ყველაზე მეტად, ანუ ალბათ ყველა ქვეყანა ძალიან საინტერესოა და ვისურვებდი ნებისმიერი ქვეყნის მონახულებას, მაგრამ აი ამ ეტაპზე რო ვთქვა, სიამოვნებით ვიმოგზაურებდი იტალიაში კიდევ ერთხელ, ვარ ნამყოფი, მაგრამ კიდევ ვიმოგზაურებდი, იმიტომ რომ სრულად არ მაქვს ნანახია, ძალიან ძალიან მომიწონა ეს ქვეყანა. რაზე უცნობობთ? ზე უცნობობთ. უცნობებიც ბევრი მაქვს. უფრო რეალისტური უცნობი, უფრო სურვილები არის ეს ვიდრე უცნობა და უცნებას თუ ვიტყოდით, ალბათ პარაპლანით რო ვიფრინო, ეგ არის უცნობა, რომელსაც ალბათ ვერ ავისრულებ, იმიტომ რომ სიმაღლე ძალიან მეშინია და გონია რომ ეს არასდროს არ გამომივა, თუ ეს უფრო უცნობა ალბათ. თუ გადავლახე არ ვიცი. შესაძლებლობა რომ მქონდეთ რა შეცვლიდით წარსულში? სულში. წარსულში ალბათ უფრო ვიქნებოდი მეტად თავდადებული შრომაში, გულისხმობ ჩემს პროფესიაში, უფრო მეც ვიშრომებდი, უფრო მეტ დროს დაუთმობდი ამ ყველაფერს, უფრო ღრმად და კარგად შევისწავლიდი. კიდევ უფრო ალბათ სტუდენტობის პერიოდს ვიძახი, უფრო ამავდროულად არ დავჯერდებოდი და არ ვიქნებოდი კმაყოფილი საკუთარი თავით არასდროს და დარწმუნებული ვარ, რომ უკეთესი ვერსია ვიქნებოდი ჩემი თავის, ვიდრე ახლა ვარ. სად გიყვართ ყველაზე მეტად ზაფხულში დასვენება? ვარ ყველაზე მეტად ზაფხულის დასვენება. ზაფხულის დასვენება ჩემთვის უნდა იყოს აუცილებლად დაკავშირებული ზღვასთან, წყალთან, მზესთან, იმიტომ რომ აი მზე და ზღვა არის იდეალური ჩემი დასვენება, არ აქვს მნიშვნელობა სად, მაგრამ თავარია რომ ეს ორი აუცილებლად იყოს. რომელია თქვენი საყვარელი კერძი? თქვენი საყვარელი კერძი? აი კერძი არ ვიცი რა მიყვარს ყველაზე მეტად, ძალიან რთული გამოსარჩევია. ალბათ ჩინური სამზარეულო მიყვარს ძალიან და რამე ჩინური კერძი სავარაუდოდ ბევრია რომელიც მიყვარს, მაგრამ ესე გამორჩეულად რო ვთქვა, ალბათ ჩინური სამზარეულო არ მბეზდება და ძალიან მიყვარს. და ბოლოს, თქვენი აზრით ხართ თუ არა იდეალური მასწავლებელი ან რა გაკლიათ იდეალურ მასწავლებლობამდე? ეს ძალიან რთული შეკითხვა. იდეალური მასწავლებლობამდე ალბათ ძალიან ძალიან ბევრი მაკლია.
იმიტომ რომ მასწავლებლობა არის პროფესია, რომელშიც სულ უნდა განვითარდეს, სულ უნდა რაღაცისკენ მიისწრაფოდე, სიახლეებს ეცნობოდე და არასდროს არ ხარ შენი თავით კმაყოფილი, არც ერთი ჩატარებული გაკვეთილი არ არის სრულფასოვანი შენთვის და სულ ცდილობ ადამიანი, რომ აი მომადენო გაკვეთილზეც კი უფრო მეტი დადო და მეტი აჩვენო ბავშვებს. ალბათ არა ვარ იდეალური მასწავლებელი, სავარაუდოდ და ვერც ვიქნები. არ მგონია რომ იდეალური ადამიანები არსებობენ და ჯერ მარტო იქიდან გამომდინარე, ვიღაცისთვის შეიძლება ვიყო ძალიან საყვარელი მასწავლებელი, მაგრამ ვიღაცისთვის მაინც არ ვიყო ის, რაც მას უნდა და როგორიც მას უნდა. ამიტომ გამიჭირდება ვთქვა რომ იდეალური მასწავლებელი, თუმცა ვცდილობ რომ ვიყო ბავშვებისთვის საყვარელი მასწავლებელი და მასწავლებელი, რომელიც დაინტერესებს ბავშვებს თავის საგანს.